პირველი კადრები გალის რაიონში მშენებარე კიდევ ერთი საოკუპაციო ბაზიდან უკვე 10 დღეა სოფელ მეორე გუდავაში რუსი სამხედროები მძიმე ტექნიკით მუშაობენ. სავარაუდოდ ამ ადგილზე 500 კაციანი სახმელეთო სამხედრო ბაზა აშენდება. ზღვის ნაპირზე კი ფლოტისათვის კომპლექსი მზადდება. ამ დროისათვის მშენებლობის მიმდებარე აკვატორიას 5 კატარღა აკონტროლებს ტერიტორიაზე. სავარაუდოდ მაიკოპის მე7 ბატალიონის წევრები განთავსდებიან გავრცელებული ინფორმაციით. სამხედრო ნავმისადგომის ინფრასტრუქტურა წყალქვეშენავის მისაღებადაც იქნება მოწყობილი. Ak sa varaudot unda gandvalktes Maikopis meshvide batalionis mebzolebi aseve Ekvadoriaši reidzet ganan gadalgebi romelis 5-7 milis manzilzet ganan napiridan shemsuli arian მაღალი ჩინის ოფიცრები, რომლებიც სავარაუდოდ ხელმძღვანელობას გაუწევენ სამხედრო მშენებლობას ამ რეგიონში. სამხედროები რუსები დაახლოებით 100 კაცამდე, 150 კაცამდე მუშაობენ თხრიან სანგრებს, სამხედრო კატარღებიდან ტვირთავენ ჭორვებს, გადმოაქვთ საწყობი კონსტრუქციის პალატკები თხრიან სანგრებს დაახლოებით მათი განცხადებით 500 კაცამდე უნდა იქნეს დასახლებული ამ ადგილას.